ჩვენ გვინდა ერთობა, მეგობრობა, თანამშრომლობა, ოჯახი, სამშობლო, ეკლესია, გვინდა ოღონდ ჩვენი ეგოიზმის შენარჩუნებით. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ ყველაფერი უნდა მოვირგო მე და ყველაფერი მე უნდა მემსახურებოდეს, ამის დეკლარირებას ასე ვახდენ თუ არ ახდენ, ამას პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს. მე როგორც მესმის, ჩემი სიმართლით უნდა ვყოფიერებდე და ეკლესია იქნება ეს თუ ოჯახი იქნება ეს თუ მეგობრების წრე იქნება ეს თუ სამშობლო იქნება, ყველაფერი ჩემს გარშემო უნდა ტრიალებდეს, როგორც მე მესმის და როგორც მე ვხედავ და რადგან ჩემი ერთადერთი საზომი ჭეშმარიტებისა, ჩემი სიმართლეა, რა თქმა უნდა მე ვფიქრობ, რომ მართალი ვარ. აი ეს ქმნის იმ კატასტროფას, რაც ზოგადად დედამიწაზეა და რაც ზოგადად საქართველოშია. ანუ როცა ადამიანი ცდილობს რომ მას ემსახურონ და გახსოვთ ქრისტეს სიტყვები რას ამბობს მე მოვედი არა იმიტომ რომ მემსახურონ არამედ იმიტომ რომ ვემსახურო და აი ემსახურების პრინციპი სოციუმში სწორი არსებობისა ოჯახში ახალგაზრდა ბიჭს მოყავს ცოლი ან გოგონა თხოვდება ნაკლებად ფიქრობენ იმაზე რომ ის იმიტომ ქორწინდება რომ ემსახუროს ადამიანი მიდის სადღაც სამსახურში ადამიანი თქვათ სახელმწიფო მოხელეა ნაკლებად ფიქრობს იმაზე რომ ის მოდის იმიტომ რომ ემსახუროს და არა მოემსახურო ადამიანი მოდის ეკლესიაში ანუ ხდება ეკლესიის წევრი ინათლება მირონცხებულია მაზიარებელია მოდის იმისთვის რომ რაღაცა წაიღოს მადლი წაიღოს საღვთო ენერგია წაიღოს ღვთისწყალობა წაიღოს რომ მე თავის ცხოვრება კარგად ააწყოს დაალაგოს მაგრამ ნაკლებად ფიქრობს რომ მოვიდეს იმიტომ რომ ემსახუროს იყოს მსახური და არა ბატონი თუ გიყვარს შენი სამშობლო უნდა ემსახურო მას მსახურება არის ის რაც ადამიანს ადამიანად ხდის რაც ქართველს ქართველად ხდის ღირსეულ მოქალაქეს ღირსეულ მოქალაქედ ხდის და ქრისტიანს ნამდვილ ქრისტიანად ხდის ამიტომ როდესაც ჩვენ საუბრობთ დავით აღმაშენებლის დროინდელ საქართველოს წარსულ დიდებაზე და თუ ჩვენ გვინდა რომ მსგავსი რამ აქაც იყოს დღესაც იყოს ჩვენი შვილებისთვის თუ არა შვილიშვილებისთვის მაინც უნდა გვახსოვდეს რომ უნდა ჩვენ ვიყოთ ასეთნი ვისწავლოთ მსახურება ერთმანეთისა ოჯახის წევრების ორგანიზაციაში თუ თანამშრომლ მეგობრებში თუ ნებისმიერ წიაღში ეკლესიაში და სამშობლოში ვისწავლოთ მსახურება და როგორ რანაირად ჩვენი შესაძლებლობების შესაბამისად ვისაც რა შესაძლებლობა აქვს